Ceșneci spetsoperații am zut epșiz mim din Areus, Kurchalevski zraiun și Romelic, Ramzan Kadirov, sunt șobli urim, Haria Boevic, abis mraval, rizhovani band formire bașeic, ra rusului sa agentobi, ahdișnul parten, dacă au și rebit, transhovibul informație za urceleben. Rianovosti sunt informații, sopel și ramtenisas, odzdat ca ți-a nișe iarebuli band formire bașeic, dar ramteni mesah sesclis audides, ahdișnul șemder, Boevic, sa da miliția șoris, orm hrivis rola daizgo. Sa agentos informații, da iuba miliții, zoritanam și Romelita, hutiat kilobri. Am ჟამად სოფელში ბოევიკების აღმოჩენისა და მათი ლიკვიდაციის მიზნით სპეცოპერაცია ტარდება. სპეცოპერაციას პირადად ჩეჩნეთის პრეზიდენტი რამზან კადიროვი ხელმძღვანელობს. დაჭრილ პოლიციელებსა და სოფლის მოსახლეობას უტარდება სამედიცინო დახმარება. Ჩვენ გავანადგურეთ ყველა ვინც შეიარაღებული იყო. Არსებობს ინფორმაცია, რომ რამდენიმე ადამიანმა გადაიღო და გაიქცა და ინტერნეტით გაავრცელონ მასალა. Ჩვენ ახლა ვეძებთ მან. Organizația Solidaroba Ucanonu Patigrebis lider Maeta Beseliam, dres prezidentis Mir Șețgalebuli, Misi Șvilis, Rati Milorava Sada Zmi Sergo Beselia Șețgaleba za comentarii Gageta. Beselia Zgans Hadabid, Misi Zmada Șvili Ucanonu Ideu Nebudnen. Man imedigam otvarum, Europi Sasa Barkoši da Zrebuli procesi Matuis Sasuroli Ședegi da Srundeba. Solidaroba Ucanonu Patigrebis lider Masua Patigrebis Ojahi Sarep Sasmi Marta, da Ganes Hadarob, Hvela Polit Patigris Ucleba Zdaicaus. Șega se neprum guși prezidentma, Eka Beselia Zeb și în copișul da, pati mari zmașeițala. Te-mi uda nașa ulot, ideu nebudem. Te-li e tiți vezgană olubași. Ce n-am izdat dăstură băși, eu îți tebit. Europii s-a dă mie suplebată s-a samartloși. S-a dăți câțăl de ba, am sac mis canhilua. Mă mi de heli suplebas mi umarto. Rup, ăla ulit pati mari. Ăla ucanu pati mari. Ca atavi suplos, ăla am adamia se cutunis თავისუფლება ეკუთვნის იმ უფლებებით სარგებლობა, რომელიც მათ მიანიჭა ქვეყნის ძირითადმა კანონმა, საერთაშორისო სტანდარტებმა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ასევე მივაღწევთ ყველა ამ ადამიანის გათავისუფლებას. Hazar იყო დღეს ვაკის პარკში, რაც როგორც აბობენ ძლიერმა სიცხემ გამოიწვია. Დაიწვა 200 კვადრატული ფართობის ტყის მასივი, ადგილზე ერთი სახანძრო მანქანა მუშაობდა. Მეხანძრებმა ხანძარი რამდენიმე წუთში ჩააქრეს. Să dilobdit vizchedit aivanse da ucep mogusmat katsat kutsis khma. Cer ar mivaktsiet quradgeba, imtor ro zagli qvav sezoshi da ikats sheileba imis khma uri iqo ragatses. Shemdeg ertats uchi davinakhet boli, ro gamovikhedet igive gazlierda khma. Meti araferi ar gvinakhe gamovedit ekida tsetskhli. Gamoguzakhet sapatrulloshi davreke ar vitsodi mesi sakhanzros telefonis nomeri. Mizozi ar vitsi. Dimitri Shashkinma Gushin Kutaishi sportului darbazebis sa reabilitatsio samushaobis da atualiere ganatlebisa da metsnierebis ministri 17 saįaro skolaši imqopeboda. Anishnul skolaši saganmanatlebulo da sametsniero infrastrukturis danvitarebis saagento saįidao da sportului darbazebis reabilitatsiis sakhortsielobs. Samushaobze saministrosgan 150000 lari gamoiqo. 17 skolaši 1100 mosavle savlobs. Ministris ganmartebit akhali sportului darbazebi tanamedrove standardebs da aqmaqopilebs da higienuri normebis sruli datsvit gaqetteba. Sportului darbazebis reabilitatsia Kutaisis khut saįaro skolaši mimdinareobs, rats 573000 lari daįdeba. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ წუთებში დაახლოებით 400 სკოლაში მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება სარეაბილიტაციო სამუშაოები. ზოგჯერ ზოგ ადგილას კეთდება საცურაო აუზი, ზოგ ადგილას კეთდება ეს დარბაზი სპორტული, ზოგ სკოლაში კეთდება მოედანი, დერეფნები, საკლასო ოთახები. ეს ყველაფერი არის იმისათვის, რომ როდესაც ბავშვები მივლენ 15 სექტემბერ სკოლაში, მათ დახვდეთ ახალი გარემო, გაუმჯობესებული, უფრო კომფორტული გარემო, რომ მათი მთელი ყურადღება იყოს მიმართული სწავლაზე. ჩვენ ვიყოფებით 17 საჯარო სკოლაში, განათლების სამინისტროს ინიციატივით და მათ დაფინანსებით ქუთაისის 5 საჯარო სკოლაში, ეს არის 17, 24, 25, მე-4 და 27 სკოლაში ხდება სპორტული დარბაზების რეაბილიტაციის პროცესი, აქ ხომ მიმდინარეობს სამუშაოები და 15 სექტემბერს ამ სკოლის მოსწავლეებს მოუწევთ აბსოლუტურად სხვა, უფრო კომფორტულ გარემოში სასწავლო წლის დაწყება. Gushinve საქართველოსა და სომხეთის განათლების მინისტრები Dimitri Shashkini და Armin Ashotiani ქალაქ Kutaisში ჟვანიეს სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლას ესტუმრნენ. Მინისტრები სომხი ეროვნების პედაგოგებს შეხვდნენ, რომლებიც ამ სკოლაში ტრენინგს გადიან. ტრენინგის მონაწილეები საქართველოს სომხურენოვანი სკოლების დაწყებითი კლასების ისტორიისა და სომხური ენის მასწავლებლები არიან.
ჩვენი ურთიერთობა სომხეთის განათლების და მეცნიერების სამინისტროსთან გადავიდა აბსოლუტურად ახალხარისხოვან ეტაპზე. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა ზაფხულის პერიოდში. ბავშვებს სომხეთიდან ჰქონდა შესაძლებლობა, რომ დაესვენონ და შეესწავლონ ინგლისური ენა ჩვენ ინგლისურ ბანაკებში, ჩვენ ბავშვებთან ერთად. ეხლა ქუთაისში ტარდება სომხური ენის მასწავლებლების კვალიფიკაციის ამაღლება. მოხარული ვარ, რადგან მომეცა საშუალება, შეხვედრილიყავი ჩემს ქართულ კოლეგას. საქართველოსა და სომხეთის განათლების სამინისტროებს შორის ურთიერთობა კიდევ უფრო ხმავდება, რაც მხოლოდ მისასალმებელი ფაქტია. ვიმედოვნებ, რომ საქართველოში ჩამოსვლას ხშირად მოახერხებ. ათენიდან თბილისში დაბრუნდნენ აფხაზეთიდან დევნილი მოზარდები, რომლებიც საბერძნეთის საერთაშორისო ბანაკში ისვენებდნენ. აფხაზეთის მთავრობისა და ათენის მერიის თანადაფინანსებით დევნილი ბავშვები უკვე ორი წელია საბერძნეთში უფასოდ ისვენებენ. წელს საბერძნეთში 70-მა ბავშვმა დაისვენა. აფხაზეთიდან დევნილი მოზარდების ნაწილმა კუნძულ კრეტაზე, ნაწილმა კი ათენში დაისვენა. ორი კვირისიდან გაუშვით ეს ბავშვები ათენში საერთაშორისო ბანაკში დასასვენებლად, დევნილი ბავშვები აფხაზეთიდან. ეს პროექტი განხორციელდა აფხაზეთის მთავრობის მეშვეობით, ბატონი გიორგი ბარამიას მეშვეობით. თვითონ იყო მოლაპარაკებაზე წასული საბერძნეთში და ვიმედოვნებთ, რომ მომავალ წელს გავასამაგებთ ბავშვების რიცხვს საბერძნეთში დასასვენებლად გასაშვებად. საბერძნეთში ვიყავით თითქმის 20 დღე, ძალიან მოგვეწონა, ძალიან ბევრი მეგობარი გავიცანი და ძალიან ლამაზი ქვეყანა იყო. მე ვიყავი ათენში სამგზავროდ, ძალიან მომეწონა ეს ადგილი, იგავიჩიე ძალიან ბევრი მეგობარი და დავდიოდი ზღვაზე, ასე ვთქვათ, იქ იმართებოდა დისკოტეკები, ხიარულები. და სპორტი. საქართველოს კალათბურთელთა ეროვნული ნაკრები დღეს ბულგარეთის წინააღმდეგ 2011 წლის ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის ბოლო ტურის მატჩს გამართავს. ქართული კალათბურთელები გამარჯვების შემთხვევაში ინარჩუნებენ თეორიულ შანსს, რომ ჯგუფში მეორე ადგილზე გავიდნენ და ევროპის ჩემპიონატის საგზური მოიპოვონ. ასე არ მოხდა საქართველოს ნაკრებს ჩემპიონატზე მოხვედრის ბოლო შანსი დამატებით პლეიოფში. მომავალი წლის აგვისტოში ექნება. მატჩი თბილისის სპორტის სასახლეში საღამოს 7 საათზე დაიწყება.